გამარჯობა. დღეს ჩვენ ვიწყებთ გადაცემების ციკლს, რომლის მიზანიც არის ილიას უნივერსიტეტის მიერ დაარსებული წიგნების სერიის პრეზენტაცია. წიგნების სერიის სახელწოდებაა ილიაუნის გზამკვლევი და მისი მიზანია უნივერსიტეტის კედლებს გარეთ გავიტანოთ აკადემიაში დაგროვილი ცოდნა. ამ მიზნით ჩვენ გარკვეული სფეროს საუკეთესო სპეციალისტებს თხოვთ დაწერონ მოკლე ადვილად წასაკითხი მკითხველთა ფართო მასებისთვის გასაგები წიგნი. ეს წიგნი შეიძლება იყოს დიდ ისტორიულ ფიგურაზე ან ავტორზე, მაგალითად როგორიც არის ფარაჯანოვი ან კალატოზოვი. შეიძლება იყოს რაიმე განსაკუთრებულ ნაწარმოებზე, როგორც არის გილგამეშიანი ან თომას მანის ჯადოსნური მთა. შეიძლება იყოს რაიმე თემაზე, ხო, როგორც არის ნარკოტიკები ან დემოკრატია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს წიგნები ყოფილიყო ადვილად ხელმისაწვდომი, ამიტომაც თქვენ შეიძლებთ მათ წაკითხვას უფასოდ ონლაინ სპეციალურ საიტზე, მაგრამ ისინი ასევე ძალიან ხელმისაწვდომ ფასად იყიდება ლიგამოსის მაღაზიაში ილიას უნივერსიტეტში. ამჯერად პირველ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ ფარაჯანოვზე, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან რეჟისორზე და მის შესახებ ჩვენ გვესაუბრება თეო ხატიაშვილი, რომელმაც დაწერა ფარაჯანოვზე ილიაუნის გზამკვლევი. თეო ხატიაშვილი გახლავთ ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, კინომცოდნე და გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ის არის საუკეთესო სპეციალისტი ფარაჯანოვისა საქართველოში. თეო, მოდი დავიწყოთ იმ თემით, რომელიც ალბათ ჩვენ ყველა ძალიან გვაწუხებს და ეს თემა უკრაინა. იმიტომ ეს უკრაინის თემა პირდაპირ არის მასში ფარაჯანოვის ბიოგრაფიასთან და შემოქმედებასთანაც. ბევრმა ალბათ იცის, რომ ფარაჯანოვი როგორც ქართული ისე სომხური იდენტობის მატარებელი იყო, მაგრამ შეიძლება ყველამ არ იცოდეს, რომ მის ცხოვრებაში უკრაინული ეტაპი იყო არანაკლებ მნიშვნელოვანი და მეტიც მისი პირველი მნიშვნელოვანი ფილმი არის სწორედ უკრაინაში უკრაინულ მოტივებზე გადაღებული. მოდი ის გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა, რომ დავფიქრეთ ასევე იმაზე, რას გვეუბნება ფარაჯანოვის ბიოგრაფია მის შემოქმედებაზე, არამდენად ფაქტოლოგიურად, რამდენადაც აი ზოგადი დასკვნების გამოტანის კუთხით. მადლობა გიგან. თვითონ ფარაჯანოვი ძალიან ხშირად უსვამდა ხოლმე ხას სწორედ იმას, რომ მისი როგორც პიროვნების თუ რეჟისორის ჩამოყალიბებაზე აი ბევრმა სხვადასხვა კულტურამ მოახდინა გავლენა. და აი მაგალითად ის ამბობდა, რომ მე ვარ სომეხი, დავიბადე საქართველოში, ვცხოვრობდი უკრაინაში და მოვხვდები სომხეთში. მაგრამ მე კიდე უფრო მომწონს მისი ასევე სხვა ინტერპრეტაცია, სადაც ის ამბობს, რომ მე ვარ სომეხი, დავიბადე და გავიზარდე საქართველოში, ვიჯექი რუსეთის ციხეში უკრაინული ნაციონალიზმისთვის. პრინციპში აი ეს ფილმიც, რომელიც თქვენ ახსენეთ, პირდაპირ კავშირშია უკრაინის 60-იან წლებში ეროვნული მოძრაობის აღმავლობასთან, რომელიც უკავშირდება ასევე უკრაინული კინოსკოლის, პოეტური კინოსკოლის ჩამოყალიბებას, რომელიც პირველ ფილმათაც ნებისმიერ მცირე ინფორმაციასაც რო გაეცნოთ მივიწყებულ წინაბართა აჩრდილებზე აუცილებლად იქნება ეს აღნიშნული. საგმე იმაშია, რომ ეს უკრაინული ეგრეთ წოდებული პოეტური სკოლა არის სწორედ ოცეპელის პერიოდთან პირდაპირ მიბმული, რომელიც მოიხსენება არამხოლოდ უკრაინაში, არამედ ყველა საბჭოთა რესპუბლიკაში. იყო დაკავშირებული ამ რაღაცა ეროვნული დამოუკიდებლობის იდეასთან, ხო, როცა გაჩნდა, ნუ შეიძლება ილუზორული განცდა, რომ აი სტალინური ძალიან ჩაკეტილი და რეპრესიული სისტემა დამთავრდა, მეტი დემოკრატია, მეტი თავისუფლება იგივე რესპუბლიკების მიმართ, უფრო ესეთი ლიბერალური პოლიტიკით შეიცვალა. და უკრაინაში ციწება ძალიან სერიოზული ტალღა, უფრო ადრე ლიტერატურაში ვიდრე კინოში, რომლებიც
განსაკუთრებით წვავე თაყენებენ უკრაინულ ენის საკითხს. მოგეხსენებათ, რომ უკრაინა ამ შემთხვევაში არის ერთ-ერთი გამორჩეულად დაზარალებული ქვეყანა, ხო, რომელიც არამხოლოდ საბჭოთა პერიოდში, არამედ გაცილებით ადრე უკვე, თქო, პეტრე პირველის დროიდან მოყოლებული აი ამ ენის მიმართ არის ესეთი საგანგებოდ მიმართული პოლიტიკა, რეპრესიული პოლიტიკა, რომელიც საბოლოო ჯამში განიდევნება ეკლესიიდან, ღვთისმსახურებისა, სკოლებიდან, სასწავლდაწესებულებებიდან და აი დღემდეც, როდესაც უკრაინაში თვითონ ეთნიკურად უკრაინელი ადამიანების დიდი ნაწილი რუსულად ლაპარაკობს, აი ამ პოლიტიკის შედეგია, იმიტომ რომ პრიორიტეტი ქონდა სწორედ რუსულ ენას და რუსულ სწავლებას. და აი ამასთან დაკავშირებით, სწორედ იმ პერიოდში დაახლოებით, როდესაც ფარაჯანოვი გადაიღებს ამ ფილმს, ეს 1964 წელი, უკრაინელი ლიტერატორი, კრიტიკოსი ივან ძუბა, რომელიც მეგობრობდა ფარაჯანოვთან, წერს წერილს, რომელიც იმ დროისთვის იყო ნამდვილად სკანდალური, თან რაღაც ისეთ მანიფესტად იქცევა ფაქტობრივად ან უკრაინის ეროვნული მოძრაობისა, ინტერნაციონალიზმი თუ რუსიფიკაცია. Да, აქ ძალიან პირდაპირ საუბრობს იმაზე, რომ სინამდვილეში ეს რაღაცა თითქოს ერთი დიდი ძმური ოჯახი, რომელიც გაერთიანებულია რუსეთის და რუსული ენის ქოლგის ქვეშ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ კოლონიალისტური ერთობა, სადაც რუსეთი არის დომინანტური და ყვაპავს დანარჩენ კულტურებს. ამის გამო ივან ძუბა უკვე საეჭო ადამიანების, არასასურველი ადამიანების რიცხვში მოექცა. მაგრამ ჯერჯერობით ის საჯარო გამოსვლების მისთვის საჯარო სივრცე ჯერ კიდე ხელმისაწვდომი იყო და როდესაც ფარაჯანოვის ამ ფილმის პირველი ესეთი დიდი პრემიერა მოეწყო კიევში ყოველწლიურ კინოფესტივალზე, ჯუბა გამოდის სწორედ სიტყვით, სადაც ისევ და ისევ აი ამ უკრაინული კულტურის შეზღუდვაზე საუბრობს და ერთ-ერთ მაგალითად მთელი ის ისტორია, რაც უძღოდა ამ ფილმს, ესეც მოიყვანა და ფარაჯანოვიც გამოვიდა ამავე საღამოს სიტყვით, სადაც ასევე ძალიან კრიტიკული იყო ის და საქმე რაშია. ეს ფილმი, რომელიც არის გადაღებული უკრაინელი მწერლის მიხაილ კოცუბინსკის, მე უკვე ვცდილობ, რომ უკრაინულად წარმოთქვა ეს გვარსახელები, თუმცა მიხეილ კოცუბინსკათ არის უფრო ცნობილი ეს მწერალი, რომელიც სხვათა შორის სწორედ აი მე-19 საუკუნეში იგივე აი უკრაინაში გაჩენილი რაღაცა ეროვნული იდენტობის საკითხებსაც მიმოიხილავს და განსაკუთრებით სწორედ აი ის ეთნიკური ჯგუფი, რომელზეც არის ეს მოთხრობაც და ფილმიც, მიუწყებულ წინაპართა აჩრდილები, ესენი არიან გუცულები, კარპატებში მცხოვრები ეთნიკური ჯგუფი, რომელიც ითვლება, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ავთენტური ჯგუფია უკრაინელი ხალხის. თვითონ ეს სახელწოდება სხვადასხვანაირ ეტიმოლოგიას უძებნიან, რომ ეს არის კანონგარეშე ან მომთაბარე და როგორც ჩანს ისინი მონღოლების შემოსევიდან გაიხიზნენ კარპატებში, გაექცნენ ფაქტობრივად ამ ამას და ამიტომ ითვლებოდა, რომ მათ შეინარჩუნეს ეს სუფთა უკრაინულიც და კულტურული ტრადიციებიც და უკვე თავისთავად აი ამ თემასთან შეხება ყოველგვარი ესეთი მანიფესტატური გამოსვლების გარეშე ნიშნავდა, რომ ეს იყო რაღაცა გარკვეული განაცხადი. და რაც მთავარია, ფარაჯანოვი იყო კატეგორიული წინააღმდეგ იმისა, რომ ეს ფილმი რუსულად გახმოვანებულიყო და საბჭოთა კავშირში ეს იყო ჩვეულებრივი ნორმა, რომ ყველა სხვა რესპუბლიკაში გადაღებული ფილმები აუცილებლად რუსულად ითარგმნებოდა, მითუმეტეს თუ ის უნდა გასულიყო საზღვარგარეთ რომელიმე ფესტივალზე ან უბრალოდ რაღაცა კულტურულ დღეებში შეიძლება ჩართული ყოფილიყო. და სხვა შორის ეს ფილმი არის პირველი არარუსული საბჭოთა ფილმი, რომელიც აი ესე თავისი ავთენტური ენით გავიდა უცხოეთში. და მითუმეტეს ეს ფარაჯანოვისთვის ეს შეიძლება ეხლა დასაწყისში ის ნამდვილად არ მოქმედებდა ამ რაღაცა უკრაინული
ნაციონალისტური სულისკვეთებით, არამედ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ ეს ენობრივი ფაქტორი, ჟღერადობა. მერე და მერე მითუმეტეს მის შემოქმედებაში ძალიან მნიშვნელოვანი გახდება, იმიტომ რომ სიტყვა როგორც ესეთი ტექსტი, რაც სიუჟეტის განვითარებას უწყობს ხელს და დიალოგები ფაქტობრივად არ არის, ხო? ეს არის უფრო რაღაცა ესეთი რეჩიტატივიც, რომელიც ძალიან ეკლექტურ და ჭრელ მუსიკალურ ერთიან სტრუქტურაშია ჩაწერილი. და ფარაჯანოვისთვის ეს იყო მნიშვნელოვანი, რომ შეენარჩუნებინა ეს ჟღერადობა, რაც ამ გუცულური დიალექტისთვის იყო დამახასიათებელი და ამიტომ იყო ესეთი კატეგორიული წინააღმდეგი. და მოხდა ისე, რომ მოკლედ ეს ფილმი იქცა, როგორც ვთქვი, უკრაინული პოეტური სკოლის დასაბამად და გარკვეულწილად მოექცა ამ უკრაინელი ხალხის რაღაცა ნაწილის ინტელექტუალური წრეების, რომლებიც ეროვნული დამოუკიდებლობის გზას ადგნენ, ერთგვარ მანიფესტატად. ამიტომ რასაკვირველია მის შემოქმედებაში თუ ბიოგრაფიაში, უკრაინა ძალიან დიდ როლს ასრულებს. ჯერ ერთი მისი პირველი ნაბიჯები კინორეჟისურას უკრაინიდან იწყება, იმიტომ რომ ის როცა ამთავრებს ვგიქს და თან ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მისი მასწავლებელი იყო ალექსანდრ დოვშენკო. ასევე უკრაინული კინოს მამამთავარი ფაქტობრივად, ხო? რაც სხვათა შორის ასევე მოახდენს გავლენას იგივე უკრაინული პოეტური კინოს ჩამოყალიბებაზე. და დოვშენკომ სხვათა შორის თვითონ შესთავაზა ფარაჯანოვს, კიევის კინოსტუდიაში წასულიყო სამუშაოდ, იმიტომ რომ მასში რაღაცა დაინახა დიდი პოტენციალი. თუმცა პირველი ფილმები მისი არაფრით არ იყო გამორჩეული და ნუ საერთოდ ითვლება, რომ ესე ჩვეულებრივ რაღაცა სოციალისტურ ესთეტიკაშია გადაღებული. მოდი დავრჩეთ ბიოგრაფიასთან. ალბათ არავისთვის გასაკვირი არ იქნება, რომ ვთქვათ, რომ საბჭოთა კავშირში ნებისმიერ თავისუფალ ხელოვან სერიოზული პრობლემები ჰქონდა, სერიოზული კონფლიქტები, დაძაბულობები ექნებოდა და ჰქონდა სისტემასთან და ფარაჯანოვი ვერ იქნებოდა გამონაკლისი, მაგრამ ფარაჯანოვის შემთხვევაში იყო დამატებით ორი ძალიან სერიოზული ფაქტორი, ხო, რომელიც ამ კონფლიქტებს ამძაფრებდა დაუჯერებელი ძალით. ეს იყო მისი სექსუალური ორიენტაცია და ეს იყო მისი პლუს ამას შეჯახებები ნაციონალიზმებთან. მათ შორის განსაკუთრებით ქართულ ნაციონალიზმთან, ხო? ხო და მოდი აი ვთქვათ ის ბიოგრაფიული ფაქტორები შესახებ, იმ ფაქტორების შესახებ, რომლებმაც გავლენა მოახდინა მის შემოქმედებაზეც. რა იყო და რა უნდა ვიცოდოთ იმისათვის, რომ გავიგოთ მისი ფილმები? კი, და სხვათა შორის ეს ისტორიაც, რაც მოუყევი ამ მივწყებულ წინამართად დაკავშირებით, ხდება ფაქტობრივად ათვლის წერტილი. თუმცა მანამდე, ჯერ კიდე სტუდენტობის დროს, ხან მოკლე, მაგრამ მას დააპატიმრებენ და დააპატიმრებენ სწორედ ისევ და ისევ ჰომოსექსუალობის გამო, რომელიც დასჯადი იყო საბჭოთა კავშირში და რის გამოც შემდგომში უკვე ხანგრძლივად წლების განმავლობაში იჯდა ციხეში ფარაჯანოვი. ეს ისტორია დაკავშირებულია ესეთი რაღაც ორგანიზაცია ყოფილა, საერთაშორისო ხალხთა მეგობრობის კომიტეტი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ნიკოლოს მიქავა, რომელიც აბსოლუტურად გაცხადებულად იყო ასევე კაგებეს თანამშრომელი. გასაგებია რა კი ხა, უცხოელი სტუმრები ჩამოყავდა და სხვათა შორის ის კურირებდა თურმე რობერტ კაპას და სტაინბეკის მოგზაურობა საქართველოში, რომელიც უკვე ამ ცნობილი მოგზაურობის დასრულების შემდეგ უკვე არასასურველად მიიჩნია საბჭოთა ხელისუფლებამ და უკვე ამ ნიკოლოს მიქავას აუგორეს კამპანია მისი სახელის დისკრედიტაციისთვის. და აი სწორედ მაშინ ჩდება პირველად სერგო ფარაჯანოვის სახელი, იმიტომ რომ მას ქონია ნიკოლოს
თავასთან ურთიერთობა და ნუ ამის გამო დააპატიმრეს, უფრო რამდენიმე თვე იყო. და მაშინ ჩაერივნეს ხოთ შორის მისი მასწავლებლები ამ გიკის და მათი რეკომენდაციით გაათავისუფლეს მანამდე, მაგრამ როგორც ჩანს ეს იყო რაღაცა მიძინებული ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად ამოტივტივდებოდა საჭირო დროს. და აი საჭირო დრო გახდა სწორედ, როდესაც აი ეს ფილმი, აი ეს უკრაინული ნაციონალისტების დროშად გადაიქცა. და ამ დროს მას უკვე ყავს ცოლად, მეორე ცოლი ყავს, სვეტლანა შერბაძუკი, რომელთანაც ყავს კიდევაც შვილი, ყავდა უფრო სწორად. ეს ქალი, რომელიც იყო ისეთი, შეიძლება ითქვა, საბჭოთა არისტოკრატიული ოჯახიდან, მამამისი იყო დიპლომატიური ურთიერთობებში, ელჩი მგონი კანადაში და ნუ ისეთი მაღალი წრის ქალი იყო, ნუ შესაბამისად ურთიერთობები ძალიან განსხვავებულ სფეროს ადამიანებთან ჰქონდა და რასაკვირველია უცხოელებთან. და მით უმეტეს აი ამ ფილმის წარმატების შემდეგ ფარაჯანოვმა, როცა გაიღვიძა მართლა როგორც ვარსკვლავმა, მის მიმართ ინტერესი უკვე უცხოელი კინემატოგრაფისტების მხრიდან ძალიან დიდი იყო. და მათი ოჯახი, რომელიც რაღაცა ისეთ კულტურულ სალონს წარმოადგენდა და ძალიან ბევრი სტუმარი ირეოდა ხოლმე, თან ამავე დროს მისი ბიოგრაფები ყოველთვის და მეგობრებიც უფრო ადრე უფრო გამოთქვამდნენ ეს, რომ აუცილებლად იქ ვიღაცა ერთი სტუმართაგანი იყო კაგების თანამშრომელი. და ისინი სულ აგროვებდნენ მოკლედ აი ამ ინფორმაციას ფარაჯანოვზე, რომელიც შემდგომ ამოტივტივდება და წაუყენებენ ბრალდებას არამხოლოდ ჰომოსექსუალობაში, არამედ პორნოგრაფიის გავრცელებაში. ნუ ახლა დღეს ცოტა სასაცილოდაც შეიძლება მოგვეჩვენოს ის ბრალდებები, რაც არის მიყენებული მის მიმართ, იგივე გარყვნილი ცხოვრების წესში, აი ამ საეჭო ადამიანების თავყრილობაში. და ეს აგორებული კამპანია იყო აშკარად მიზანმიმართული დისკრედიტაცია ადამიანისა, რომელიც არამხოლოდ იმითი დაამახსოვრდათ, რომ გადაიღო ეს ფილმი, ხო? არამედ ზოგადად ეს იყო ადამიანი, რომელიც არასდროს არ ჩუმდებოდა. აი მაგალითად პაზოლინის არ ესეთი რაღაც ნათქვამი, რომ მე იმიტომ კი არ ვიყავი ესეთი არასასურველი ყველა მემარჯვენისთვის თუ მემარცხენისთვის, თუ მეტეს კონსერვატორი და მორალისტი საზოგადოებისთვის, რომ ჰომოსექსუალი ვიყავი, არამედ იმიტომ, რომ არასდროს ვამბობდი არასო. და აი ძალიან კარგად ეს ადაგება ეს სიტყვები ფარაჯანოვსაც, შეიძლება მასენს გადავიტანოთ. ოღონ ესეც არის გასათვალისწინებელი, რომ ეს 60-იანი წლები არის ფაქტობრივად ის პერიოდი, როდესაც საბჭოეთში ეს დისიდენტური მოძრაობაც იწყება, ხო? და ძალიან ბევრია მათ შორის, ვისაც მეგობრობდა ფარაჯანოვი, აი ესეთ დისიდენტურ მოძრაობაში ჩართული, მაგრამ ფარაჯანოვი არ ყოფილა დისიდენტი. ის აი ამ პოლიტიკურ რაღაცამ საქმეებში, მით უმეტეს რაღაც ანტისაბჭოურ გამოსვლებში, თუ არ ჩავთვლით აი ამას, როცა საუბრობდა იმაზე, რომ მას ძალიან დიდი ძალისხმევა დაჭირდა იმისთვის, რომ რუსულად არ გაეხმოვანებინათ, არ გამოირჩეოდა. პირიქით, შეიძლება თან ეს ადამიანი ხო გასათვალისწინებელია ესეც აუცილებლად, რომ იყო ძალიან ცინიკოსი. და აი მორგებული ჰქონდა ესეთი კარნავალური ნიღავი, ცოტა მასხარასი, რომელსაც შეიძლება ვთქვათ ელაპარაკა ხმამაღლა ზასტოის პერიოდზე, ბრეჟნევის აი ამ ყველაზე რა ვიცი დაჭაობებულ პერიოდზე. და ამავე დროს შეექო საბჭოთა ცხოვრება, რომელმაც მისცა საშუალება ჩვეულებრივ ადამიანებს განათლების ან და შემოქმედების, ხო? ან და მაგალითად წამოეყენებინა იდეა, რომ აი ლენინის დაბადების იუბილე ახლოვდება და ჩვენ არასაკმარისად ვემზადებით. ანუ ესეთი იყო, ძალიან დამაბნეველი იყო თანამავდროულად, აი რა სიტყოდა რაღაცასთან დაკავშირებით, მოულოდნელობით იყო ეს ყოველთვის ახსავსე. და პრინციპში
საბჭოთა ხელისუფლებისთვის და მთელი სისტემისთვის ესეთი მოულოდნელობები იყო უფრო სახიფათო ვიდრე ანტისაბჭოთა, ხო? იმიტომ რომ ძალიან არასანდო და მით უმეტეს თუ ვლაპარაკოთ იმაზე, რომ უცხოელებთან ჰქონდა მას ინტენსიური კავშირი და იგივე როდესაც თქვა თბილისში დაბრუნდა, თუ ვინმე ჩამოდიოდა საქართველოში, აი პირველი მოთხოვნა ფაქტობრივად ეს იყო ხოლმე, რომ ფარაჯანოვის სახლში წაგვიყვანეთ და ნუ ესეთი ძალიან ბევრი ის იყო, ხო? ცოტა უცნაურათაც მეჩვენება დღეს, რომ ვკითხულობ, ან მე თვითონ ლაპარაკობ, რომ იყო მაგალითად ფელინი, მასტროიანი, ალან გინსბერგი და თან ისინი ისხნენ ფარაჯანოვის აი ამ ერთი ციცქნა სახლში. მაგრამ ეს იყო მართლა რაღაცა მის მიერ შექმნილი თუ მის გარშემო შექმნილი ლეგენდის ძალიან ორგანული ნაწილი. აი ეს ბიოგრაფიაც ესე ну, албат, заметьте, гадачарбების гараж შეიძლება თქვა ტრაგიკულად განვითარება, აქედან მომდინარეობს უპირველეს ყოვლისა, რომ აი ესეთი მართლა ძალიან თავისუფალი ადამიანი იყო, ანუ მისთვის არ არსებობდა შეზღუდვა, არც პოლიტიკური, არც მორალური. და ну, შესაბამისად ის ნებისმიერი სისტემისთვის თუ იდეოლოგიისთვის ხდება მიუღებელი. ხო, თუ თავის დროზე საბჭოთა სისტემას დევნის, მერე როდესაც იწყება უკვე საბჭოთა კავშირის დასასრულისკენ ეს ნაციონალისტური ვნებები, ასე ვთქვათ, უკვე საქართველოში არანაკლები შეიძლება ითქვას თუ მეტი არა დარტყმა სწორედ ამ ადამიანებისგან წამოვარ და განსაკუთრებით ესეც ალბათ ძალიან სიმბოლურია, რომ აქტიურობდნენ ლიტერატორები, რომლებიც ასეთ პატრიოტულ ლირიკაზე და პატრიოტულ ოღონდ ძალიან მე ვიტყოდი სწორხაზოვან პატრიოტიზმზე არიან მომართულები და სამწუხაროდ დღესაც შეიძლება სკოლაში სწორედ აი ესე ისწავლებოდეს ნებისმიერი მართლაც არაჩვეულებრივი ქართული მწერლის ესა თუ ის ტექსტი. და სხვა შორის შენ ახსენე კითხვაში, რომ განსაკუთრებით საქართველოში აი ძალიან უცნაურია, რომ უკრაინაშიც რამდენადაც უცებ გახდა ძალიან პოპულარული და თან ჩათვალეს, რომ აი უკრაინელი ხალხის ესეთ დიდ კულტურას ესე ჰიმნი მიუძღვნა ფაქტიურად. ცოტა ხანში იქაც ისევ და ისევ აი ამ დისკრედიტაციის ჯაჭვის ნაწილი იყო. მასე დაიწყებენ წერას, რომ მან გაყიდა რაღაცა ნივთები, მაგალითად ისეთი წერილი იყო ესეთი თურმე ძალიან ისეთი მართლაც ნაციონალისტი კრიტიკოსი მოროზი, რომელსაც მოყავს მაგალითად, რომ აი ამ ფილმის გადაღების დროს ერთ-ერთი პატარა სოფლის, ოღონდ ძალიან დიდრულის ეკლესია იყო თურმე იქ და ასეთ დიდრული იკონასტასი უთხოვიათ როგორც რეკვიზიტი და ის ირწმუნებოდა, რომ ეს აღარ დაუბრუნებია და ის ნაწილ-ნაწილ დაარშალა ფარაჯანოვმა და გაყიდა. და ნუ მით უმეტეს, რომ ხა ფარაჯანოვის ვნება ამ ხრივ მართლაც ცნობილი იყო ყველასთვის, ხო? რომას ისევე უყვარდა საჩუქრების დარიგება, როგორც ყიდვა გაყიდვა, მაგრამ ეს კი არ იყო რაღაცა მოგებისთვის წარმოებული საქმიანობა. ესეც იყო პერფორმანსი ფაქტობრივად, ხო? როცა აი თან ისეთ აურას უქმნიდა იმ გასაყით თუ გაჩუქებულ ნივთს, რომ ნუ მართლაც დარწმუნებული იყავი, რომ ეს იყო რაღაცა უძვირფასესი ანტიკვარული ღირებულების საგანი. რაც შეიძლება მართლაც ყოფილიყო, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს იყო ხოლმე ფარაჯანოვის მისტიფიკაციის შედეგი. მოდი მაშინ ბიოგრაფიიდან უკვე რომ გადავიდეთ მის შემოქმედებაზე, პირველი ალბათ რაც უნდა ვთქვათ, რომ მისი ფილმები, ყოველ შემთხვევაში ის ფილმები, რომლებიც გადაღებას დაიწყო 1964 წლის მერე, ხო? ჯერ ახსენე, რომ მანამდე პრინციპში საკმაოდ ესეთი ერთი ჩვეულებრივი ცოტა ოპორტუნისტი რეჟისორი იყო, რომელიც იღებდა საბჭოთა რეალიზმის ჩარჩოებში და არანაირ განსაკუთრებულ ნიჭერებს არ ავლენდა, მაგრამ 1964 წლიდან მოყოლებული ის იღებს მართლაც გამორჩეულად მნიშვნელოვან და საინტერესო ფილმებს და ეს ფილმები არ არის ადვილი გასაგები და ადვილი საყურებელი, ხო? პირველი ალბათ ნებისმიერ მაყურებელს ასეთი შთაბეჭდილება გაუჩნდება,
და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ამისა არის ის, რომ ამ ფილმების ცენტრში არ არის თხრობა და ნარაცია. ესენი არანარატიული, შეიძლება ანტინარატიულიც კი ფილმებია. და მათში არის ძალიან ჭარბად მოცემული ვიზუალური განზომილება. თავისთავად კინომცოდნისათვის ეს ხატია, რომ აბსოლუტური გამონაკლისი არ არის და ისტორიად ეს მინდა კითხო, რა არის ეს არანარატიული ვიზუალური ვიზუალურზე კონცენტრირებული კინოს მახასიათებლები და სად არის ფარაჯანოვის ადგილი აი ამ განსაკუთრებულ ტრადიციაში. საერთოდ კინოს ფორმირება, არა კინოს გაჩენა, როგორც მოვლენა, ხო, რომელიც დომიერება 1895 წელს გააჩინეს, ასე შეიძლება ვთქვათ, და ესეც არის უკვე ძალიან სიმპტომატური ნიშანი იმისა, რომ ხელოვნების არც ერთი სფეროს არც დაბადება ვიცით ზუსტი თარიღზე, აღარ არის ლაპარაკი თუნდაც საუკუნეს და ავტორებიც, ხო? ანუ მინიშნება იმაზე, რომ ეს არის აბსოლუტურად სხვა ტიპის ხელოვნება. და იმისთვის, რომ აი სტატუსი მოეპოვებინა, რომ ეს არის ხელოვნება, მას დაჭირდა წლები. და დაჭირდა სწორედ იმ ავტორების ძალისხმევა, რომლებიც აი ესე მიზანმიმართულად დააშორებენ კინემატოგრაფს ლიტერატურულ საწყისებს, ანუ ნარაციას, რაც დღემდე შემორჩენილია პრინციპში, ხო? კინოში მივდივართ, იმიტომ რომ რაღაცა ამბავი უნდა ვნახოთ, რა ხდება, როგორ განვითარდება ისტორია, რა დაემართებათ გმირებს. მაგრამ აი უკვე სადღაცა გასული საუკუნის 20-იანი წლებიდან ძალიან მძლავრი ტალღა იწყება ერთის ხრივ ავანგარდის, თუ შეიძლება უფრო ადრე მაგალითად გრიფიტი დაიწყებს ამაზე ფიქრს, რომ კინოს აქვს იმისი პოტენციალი, რომ მას ჰქონდეს თავისი დამოუკიდებელი ენა, რომელიც არ იქნება ლიტერატურაზე, ნუ შესაბამისად ლიტერატურულ სცენართან მიბმული. და ეს ავანგარდისტებთან განსაკუთრებით ძალიან დიდია აი ეს სტრაფა, რომ მაქსიმალურად, აი რადიკალურად დაშორდნენ აი ნარაციას და სხვა შორის არ არის ეს შემთხვევითი, რომ ამ პერიოდის თეორეტიკოსები როცა საუბრობენ კინოზე და მის თავისებურებაზე, უფრო ადარებენ მუსიკას და პოეზიას. და აი ეს რაც ვახსენე, უკრაინულ პოეტური კინო რამდენჯერმე ვახსენე, ხო, პოეტური სკოლა, პოეტურ კინოთ მიიჩნევა უპირველ ყოვლისა სწორედ აი ეს არანარაციული, ანუ ერთგვარი დაპირისპირება ვთქვათ პროზაული, რომელშიც ეს თხრობის უფრო ესეთი რეალისტური ხაზია გამოკვეთილი და პოეზია, რომელიც რაღაცა უფრო აბსტრაქტულ სახეებზე, იერსახეებზე, იგივე რიტმზე არის აგებული, ხო? შკლოვსკის მაგალითად აქვს ესეთი ზუსტი ფორმულირებაც კი, რომ არა სიუჟეტური, უსიუჟეტო კინო არის პოეტური კინო. Ну, თუმცა ახლა მას მერე, როცა შკლოვსკი მას დაწერა, უფრო გაფართოვდა ეს ცნება და შეიძლება სიუჟეტი, ну, მინიმალური, მაგრამ რაღაცა დოზით არსებობდეს, მაგრამ ჩვენ მაინც ვილაპარაკოთ პოეტურ კინოზე, რაშიც უპირველეს ყოვლისა შენ მიერ ნახსენები უკვე აი ეს თვისებები არის გამორჩეული. ერთის მხრივ, რომ ვიზუალურად, პლასტიკურად არის ძალიან დატვირთული და მეორეს მხრივ, როდესაც ამბავი თუ დრამატურგია ვითარდება ისე, რომ ის ნაკლებად არის მიბმული სიუჟეტურ განვითარებასთან და ფარაჯანოვი ამისი არაჩვეულებრივი მაგალითია, ხო? იმის მიუხედავად, რომ ფაქტობრივად ყველა მისი ფილმი არის ეკრანიზაცია. Ну, თუ არ ჩავთვლი თქვათ კიევის ფრესკებს, რომელიც, ну, არც გადაუღია, ვერც დაასრულა, იმიტომ რომ აგრძალეს და სულ რაღაცა 15 წუთია შემორჩენილი მისი ოპერატორის წყალობით, რომ მომაც გადაარჩინა ეს ფრაგმენტები. და თანაც იღებს ისეთ ისტორიებს, რომელიც, ну, ისეთი დატვირთულია დრამატურგიულად, ხო, იგივე რაც ახსენეთ უკვე ეს მიუწებელ წინაპართა აჩრდილები, რომელიც
თავის დროზეც უკვე როდესაც ეს ლიტერატურული ტექსტი გამოქვეყნდა, ის მონათლეს როგორც უკრაინული ვერსია რომეო და ჯულიეტასი. ანდა მაგალითად აშოხ ქერიბი, რომელიც არის ლერმონტოვის პოემის მიხედვით, ნუ ამბავი სურამის ციხისა, რომელიც არის ჯონკაძის მიხედვით და სადაც ისეთი ამბების დუღილია, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ ფარაჯანოვს არ აინტერესებს კონკრეტული ისტორია. მას აინტერესებს თავისთავად ესეთი რაღაც ამაღლებულ ამბავზე მოთხრობილი ისტორია, იმიტომ რომ ეს არის ესეთი უნივერსალური კოდების მატარებელი. და სხვა შეიძლება რომ ვთქვი, რომ დოვჟენკომ უკვე გიქში სწავლის დროს მიაქცია მეთქი ყურადღება, მასვე შეუთავაზებია, რომ სადიპლომოდ გაეკეთებინა ერთ-ერთი მოლდავური ზღაპარი ანდრიეში, რომელიც მე უკვე სრულმეტრაჟიან ფილმადაც გადაიღო. და თვითონ იხსენებს, რომ მთავარი ღერძიო ამ ფილმის იყო წყემსი ბიჭის სიმღერა, რომელსაც სალამურზე უკრავდა ხოლმე, რომელიც მომისმენია საქართველოშიც, სომხეთშიც და მერე მოვისმინე კარპატებში. ანუ აი ის ხაზები, რომელიც აერთიანებს განსხვავებულ კულტურებს და არა ის, რაც არის განსხვავებული. სხვა შეიძლება, ეს ძალიან უცნაური ფენომენია ფარაჯანოვთან. თან როგორც წესი, იგივე ეს მოლდავური ზღაპრებიც ჩაითვალა, რომ მოლდავურ კულტურის მრავალფეროვნებას არაჩვეულებრივად ასახავს. უკრაინაში გადაღებული ფილმი, რომ უკრაინული კინოს საწყისად იქცა, საერთნოა, რომ აი ამ ასევე მრავალფეროვანი და უძველესი კულტურის სომხურ სომხეთს გაგვაცნობს და ეს ბოლო ორი ფილმი, სურამის ციხე თუ აშუხ ქერიბი, რომ აი ქართულ მრავალფეროვან მულტიკულტურულ გარემოს ასახავს. ანუ ერთის მხრივ მას შეუძლია ძალიან ზუსტად დაიჭიროს და განსაზღვროს ის სპეციფიკა, რომელ ქვეყანაში ციხებს, მაგრამ ამავე დროს მე ის ცივდება ამ ყველაფერს. და სხვა შორის მას ზოგიერთი კრიტიკოსი უწოდებდა ხოლმე, რომ ის ესე ეთნოგრაფიული რეჟისორია, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ძალიან არასწორი შეფასებაა, იმიტომ რომ ყველაფერია გარდა ეთნოგრაფიულისა. არასდროს ის სიზუსტით არ ასახავს არც რომელიმე რიტუალს, რომელთაც არის გაჯერებული მისი ფილმები, ხო? ის იღებს აი რაღაცა ერთიანს მართლაც, რაც არის უნივერსალური და გასაგები სხვადასხვა ადამიანებისთვის. ოღონ მე არის აბსოლუტურად ფარაჯანოვის ფანტაზიაში გადამუშავებული და აი ნაციონალისტურ თავდასხმებზე ვიც რო ვახსენეთ საქართველოში, ხო, იგივე მაგალითად სურამის ციხეზე როცა იწერებოდა წერილები, ამაზე განსაკუთრებით იყო აქცენტი გადატანილი, რომ რაღაცა მის მიერ მოგონილი ცეკვას ცეკვავენ და მის მიერ მოგონილი რიტუალია და მართლაც ესე იყო. ის თვითონ იგონებდა, ანუ პრინციპში რასაც ედავებოდნენ ეს კრიტიკოსები, ეს იყო სწორედ ფარაჯანოვის ხელწერის და მისი ძალიან ორიგინალური სამყაროს ნაწილი და ანუ მოედავ ამაზე ადამიანს, ეს ნიშნავს, რომ საერთოდ ვერ გაიგო ფარაჯანოვი. და აი რაც შეეხება თვითონ კითხვის ბოლო ნაწილს, ხო, რომ სად არის ფარაჯანოვის ადგილი აი ამ არა მეინსტრიმულ, არა ტრადიციულ ნარატიული კინოსგან განსხვავებულ, თქვა და პოეტურ კინოში, მე ვიტყოდი, რომ ფარაჯანოვი ახერხებს, რომ აქაც ძალიან სპეციფიური და ძალიან განსხვავებული სახე შექმნას. ანუ შექმნას უაღრესად კინემატოგრაფიული კინო, კინოს ხერხების უგულვებელყოფით. და ახლა შევეცდები ცოტა უფრო გასაგება თავხსნა. კინო მაინც რომელიც არის დაკავშირებული მოძრაობასთან, ხო, და საერთოდ როცა გაჩნდა ეს ფენომენი, მას უწოდეს ამოძრავებული სურათები. ფარაჯანოვთან პირიქით, პირველი რაც არის თვალში საცემე უაღრესად დეკორატიულ გამოსახულებასთან ერთად, ის არის სტატიკური. ანუ თითქოს ესე დიაპოზიტივით შეჩერებულ ფაზებს უყურებ მოძრაობისას, ხო? და სხვა შორის ფრანგმა კრიტიკოსმა სერჟ დანეიმ
აი ამისგან განსხვავებით, რომ კინო როგორც ამოძრავებული სურათები, პერიფრაზირება გააკეთა ფაქტობრივად და უწოდა გაცოცხლებული სურათები. მასთან შეიძლება ერთი შეხედვით ესე სტატიკურია გამოსახულება, მაგრამ შიგნით სულ რაღაცა პულსირება ხდება. და რაც მთავარია, ის აცოცხლებს უსულო საგნებსაც კი. და აი მე როცა მიმუშავე თქვა ფარაჯანოვზე წერდი, სულ ისე ხაზად მიყვება ხოლმე, რომ აი ეს მითოლოგიური აღქმა სამყაროს ამჩიც გამოვლინდება, ის ყველაფერთან უშუალო კავშირს აკეთებს, ანუ არ არის ესეთი დისტანცირებული და რაციონალური, ანუ მე შენ აი ესეთ მიმართებაშია, მისთვის ის საგნებიც რაღაცა ისტორიას ყვებიან, რაღაცა როგორც თვითონ იხსენებს ბავშვობას, მაგალითად, როდესაც მამამის ჰქონდა ანტიკვარული მაღაზია, სადაც რაღაცა დროის მონაკვეთში ბინას იდებდნენ აღმოსავლური ხალიჩები, თუნგები და სხვადასხვა ნივთები, ისტოვებდნენ თავის აურას, მერე ქრებოდნენ, მერე სხვები მოდიოდნენ, ასევე ემატებოდა კიდე ახალი შრე აი ამ სხვადასხვა კულტურების და ამით იყო გაჟღენთილი ფაქტობრივად მისი ბავშვობაც, რომელთაც ჩამოყალიბდა კიდევაც მისი ასეთი აღქმა სამყაროსი, სადაც ეს ცალკეული დეტალი თუ უსულო საგანი გასულიერებულია და ცოცხალია. და ნუ პრინციპში ეს კინო ტრადიციასთანაც არის დაკავშირებული. ხა მაინც ეს ლუმიერები და ეს რეალისტური ხაზი არის უფრო დომინანტური, მაგრამ უკვე კინოს დაბადების პირველივე წლებში ჩნდება ალტერნატივა. ისევ და ისევ ფრანგი რეჟისორ ჟორჟ მელიესის სახით, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომ პირველი ავტორია, რომელიც იწყებს სტილის შექმნას, რომელიც ფიქრობს იმაზე, რომ რაღაცა თავისი სამყარო და არა რეალობის ასლი გადმოიტანოს კინოში და ნუ შეიძლება ვთქვათ, რომ მელიესის მემკვიდრეა ფარაჯანოვიც. შენ გაკვეთ ახსენე აღმოსავლური განზომილება ფარაჯანოვის ფილმებში და ეს მართლაც ალბათ ის არის, რაც ასევე ძალიან ნათლად ხვდება თვალში და არა გამორიცხული, რომ ეს იყოს ერთ-ერთი მომენტიც, რაც აღიზიანებდა ქართულ ნაციონალისტებს, ხო? იმიტომ რომ აღმოსავლური კულტურის კომპონენტი რაღაცა აზრით არის ისეთი რამ, რასაც ბოლომდე, როგორც ჩანს, ჩვენს იდენტობაში ინტეგრირებული ვერ არის, ხო, ბოლომდე და ჩვენთვისაც არ არის თლად ნათელი, როგორ უნდა დავანაწილოთ აი ეს განსხვავებული ევროპული და აღმოსავლური კულტურების გავლენები ჩვენს ერთიან იდენტობაში. რა შეიძლება ამაზე ითქვას? ნუ შენ წიგნში მაგალითად დაწვრილებით გას განხილული აი ეს სპარსული მინიატურების გავლენის მომენტი, ხო, ფარაჯანოვის ესთეტიკაზე. სავარაუდოდ ეს ძველი თბილისის ესთეტიკაც, ხო, ერთმნიშვნელოვნად აირეკლება. რა შეგვიძლია ვთქვათ აი ამ აღმოსავლურ განზომილებაზე, რომლის გარეშეც ფარაჯანოვის წარმოდგენა უბრალოდ შეუძლებელია? ამ დროს ჩვენ ძალიან გვიყვარს, ხო, ამის გამეორება, რომ თბილისი, ნუ საქართველოც, მაგრამ განსაკუთრებით თბილისი, რომ ეს არის აღმოსავლურ-დასავლური ნაზავი, მაგრამ აი როგორც კი ცოტა უფრო დიდი დოზით ან და პირდაპირ შევეჩეხებით აღმოსავლურს, რაღაცა არ ვიცი, ირაციონალური შიში თუ არ მიღება გვაქვს. არა და მართლაც თუ ხე ძველ თბილისის თავისებურებაზე თუ ვლაპარაკობთ, რასაკვირველია, აღმოსავლური ჭარბობს. და მე მგონია, რომ აი ამაზე თუ რამე ესეთი ამომწურავი და თან ისე ძალიან პოეტური ტექსტია იოსებ გრიშაშვილის ტექსტები ძველი თბილისის ბოჰემა, სადაც ძალიან ბევრს ლაპარაკობს ამ თემაზე, რომ აი ყველაფერში იგრძნობა, იქნება ეს ენა, ხო, და თანაც თბილისური ენა, რომელსაც კიდევ თავისი ბევრი შენაკადი აქვს და გამოყოფს სწორედ უმეტესად ეს არის სომხური, აზერბაიჯანული, სპარსულ-არაბული სიტყვები. ოღონ რომელიც ესეთ სიტყვას ხმარობს მუანარუქა, ანუ რაღაცნაირად თავისებურად დაიმორჩილა ქართულმა, რომ ესე როგორც ბარბარიზმი ესე აღარ ხვდება, ხო? ამას მოხვდება იგივე თბილისური სიმღერები, რომელიც უფრო აი აღმოსავლურ ბაიათის მოტივებზეა აგებული.
და რასაკვირველია, ფარაჯანოვი არის პროდუქტი, სწორედ აი თბილისური კულტურის, როცა ვლაპარაკობთ იგივე თუნდაც მულტიკულტურულობაზე თუ სიჭრელეზე და ანუ ეს თან თვითონ აღიარებდა ამას და სულ აღნიშნავდა ხოლმე თავის ინტერვიუებში, იმიტომ რომ ის ძალიან ტიპიურ თბილისურ ეზოში დაიბადა, გაიზარდა და აი თბილისური ეზო დღეს კი რასაკვირველია დაკარგული აქ ეს, არ ვიცი, შეიძლება კარგი იყოს, შეიძლება ცუდიც რაღაცა თვალსაზრისით, მაგრამ ის რაც ქონდა, რომ აი ეზოში ხდებოდა ფაქტობრივად ერთიანი ცხოვრება, ხო? ყველას ქონდა თავისი სახლი, მაგრამ ეზოში, რა ვიცი, საერთო ქორწილი, დაკრძალვა, თან ეს რიტუალის თანხლებით, სადაც ყველა აქ მცხოვრები ადამიანების ტრადიციები ერეოდა ერთმანეთს და ეს ძალიან ძვირფასია და ძალიან ხშირად გამოიყენებს. მე საერთოდ მგონია, რომ იგივე ეს მოედნის და ორკესტრას იერსახე, რომელიც ძალიან ხშირად ჩნდება და განსაკუთრებით სურამის ციხეში, ესე იწყება კიდევაც. და აქ რასაკვირველია, მითოსის, რაღაც ლეგენდის თხრობის მომენტიც არის ხაზგასმული, მაგრამ თან ეს არის თითქოს დაბადებული სწორედ აი ძველი თბილისური ეზოდან, რომელიც იყო მოედანი, სადაც ყოველდღიურად ყოფითი რიტუალი თუ პერფორმანსი გათამაშდებოდა ხოლმე. და რასაკვირველია, ეს აღმოსავლური კულტურის კვალი, აი უფრო რომ განმაზოგადოთ ეს კონკრეტულ თუნგინაც ის ძველ თბილისურ საწყისები არ გავითვალის წინოდ, უპირველეს ყოვლისა გამოვლინდება აი ამ აბსტრაგირებულ ხასიათში, ხო? უფრო ესეთი ორნამენტალიზაცია, რაც აი სპარსული მინიატურა ახსენე და რომლისთვისაც ამახასიათებელია ძალიან ესეთი სტილიზირებული ნახატი, სადაც ვთქვათ, ყვავილი, ადამიანის ფიგურა, რაღაცა დეტალი ერთიან სტილიზირებულ მონახაშია და როგორც დეკორაცია ესე აღიქმება. ეს არ არის რეალისტური ნახატი, რაც დასავლური კულტურისთვის გახდება ესეთი ცენტრალური ხაზი, ხო, როგორც განვითარებული ხარდება იგივე სახვით ხელოვნება. აღმოსავლეთი არის გაცლებით აბსტრაგირებული და აი მას აქვს ერთი ფილმი, ნუ კვაზი დოკუმენტური, შეიძლება ესე ვუწოდოთ, ფიროსმანზე, კიდევ ალბათ ერთი ის ქართველი დიდი ხელოვანი, რომელიც გარკვეულწილად ფარაჯანოვის ხელწერაზე მოახდენს გავლენას, რომელსაც უძღვნის ამ ფილმს და ესე ქვია არაბესკები ფიროსმანის თემაზე. მთელი მისი შემოქმედება ფაქტიურად არაბესკის ესთეტიკაზეა აგებული, ანუ ეს არის რაღაცა ეს გეომეტრიული ორნამენტის უსასრულო ჯაჭვი, რომლის ვარიაციებსაც გვთავაზობენ ძველი აღმოსავლელი და ნუ ძირითადად ისლამურ ხელოვნებაშია განვითარებული ეს, ხო? და ფარაჯანოვის შემოქმედებაც აი ამგვარი ვარიაცია. ჯერ ერთი ძალიან ბევრი მოტივია, რომელიც მასთან ფილმიდან ფილმში გადადის. აი მაგალითად ყველაზე უფრო ესეთი გავრცელებული, რაც პირველ ასოციაციებს აღძრავს, რომ აი მაგალითად ბროწეულს რომ ჩაკბეჩენ და გამოწოვენ წვენს, ხო, ან და ყურძნის მარცვლებს რომ წურავენ და იქიდან სითხე გამოედინება, როგორც რაღაცა ისეთი მაცოცხლებელი ძალის მქონე, ნუ განსაკუთრებით საიათნოვაშია ძალიან ხშირად ეს სახეები. ეს ვიზუალური მოტივები სულ გადადის ფილმიდან ფილმში სხვადასხვა ვარიაციით. თან ეს ახასიათებს კიდევ და ზოგადად ესეც მითოლოგიური აზროვნებისთვის დამახასიათებელია, თქვა ამბივალენტურობა, ხო? როცა ერთი და იგივე სახე ან ერთი და იგივე ფერი სიმბოლურად შეიძლება ხან სიკვდილის, ხან სიცოცხლის გამომხატველი იყოს. ფარაჯანოვთანაც ეს სულ ერთმანეთში ირევა, სულ თამაშობს და მეტამორფოზას განიცდის და აი ეს უსასრულო არაბესკა, რომელიც არის მთავარი ქარგა მისი შემოქმედების, არის ალბათ უპირველეს ყოვლისა ყველაზე ღრმა კავშირი აი აღმოსავლურ ხელოვნებასთან, რომელიც ესეთი ძალიან დეკორატიულია და კარდინალურად განსხვავდება დასავლური ხელოვნების პრინციპებისგან. და შეიძლება ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი ფარაჯანოვის მიუღებლობისა, ხო? Ну, ძნელად გასაგები თქვი, მაგრამ ძნელად გასაგებთან ერთად ალბათ ესთეტიკურადაც რაღაცები მიუღებელი, რაღაც დღემდე ძალიან ხშირად შეიძლება გაიგონოთ, რომ ну უგემოვნოა მაგალითად, ხო? თუმცა ეს უგემოვნება ამასთან არის კიჩური, ხო, და მიზანმიმართული სტილი.
და თან იმდენად და აი სხვა შორს რა კი ეს აღმოსავლეთი ახსენე აი განსაკუთრებით ბოლო ფილმებში ხო სწორედ სადაც ეს აღმოსავლური მოტივი კიდევ უფრო დიდი დოზით შემოდის კიდევ უფრო კიჩური და კიჩური ხდება და თავისთავად აი იგივე ეს აშუყარიბი ხო რომელიც პრინციპში ორიენტალისტური ტექსტია თვითონ ლერმონტოვის ეს ზღაპარი, გადამუშავებული ზღაპარი, რომ გავიხსენოთ. პრინციპში ამ ორიენტალიზმის კვალი შეიძლება ფარაჯანოვთანაც დავინახოთ, მაგრამ ის თავისთავად აი კიჩურ მასალას იმდენად ზედოზირებულად დეკორატიულს და ორნამენტულს ხდის, რომ ეს უკვე გადადის ნუ სუპერ კიჩში. რაც უკვე სუბტატ ესეთ ავანგარდისტულ ტექსტად იქცევა. და ამიტომ ცხადია ეს საყვედურები მისი მისამართით ისევ და ისევ აცდენა მისამყაროსთან, რომელსაც ესე იგი საერთოდ ვერ შეიგრძნობ ემოციურადაც, თუ თვალითაც, თუ ყურითაც, იმიტომ რომ ყურითაც ძალიან მნიშვნელოვანია მისი აღქმა, ხო? იმიტომ რომ დენადაც ესე უფრო ვიზუალურ იმიჯებთან ასოცირდება უპირველეს ყოვლისა ფარაჯანოვეს ხმოვანი მხარეს, დიალოგები რაც აი დასაწყისში ვახსენე, ხო? რეჩიტატივივით შემოდის მეთქი თუ ეს ძალიან ეკლექტური და ჭრელი მუსიკალური ფონი. და სხვათა შორის აშოხ არიბი არის ერთ-ერთი პირველი ფილმი, სადაც ელექტრონული მუსიკაა გამოყენებული. თანაც ისე რომ აქ არის ავე მარიაც, აქ არის აზერბაიჯანული ბაეათი და ეს არის გადამუშავებული ელექტრონულად. ფარაჯანოვი იმის მიუხედავად, რომ თავის დროზე შეიძლება ცოტა რეტროგრადულადაც გამოიყურებოდა ამ თავის ღაბრებში და მძიმე რაღაცა დეკორაციებში ჩაფლული, სინამდვილეში არის სუპერ ავანგარდისტი, შეიძლება ვთქვათ თამამად. მე მგონი ეს არის კარგი დასასრული, გაუტოლოთ ჩვენს მაყურებელს შესაძლებლობა, რომ უკვე გაიღრმავოს თავის ცოდნა შენ წიგნის საკითხვით და რასაკვირველია დაუბრუნდეს ფარაჯანოვის ფილმებს. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.